გამარჯობათ. ტურისტული სააგენტო მზერა გისმენთ. სტუმარი ჩამოდის ამერიკიდან სამ კვირაში. თბილისში იქნება 10 დღე. სად შეიძლება რომ წავიდეთ? გვაქვს ქალაქის ტური. ქალაქის ტურში რა შედის? ფეხით გასეირნება ძველ თბილისში და ექსკურსია ქალაქში ავტობუსით. ეს ყველაფერი ერთ დღეში? არა, ერთი დღე უნდა მხოლოდ ძველ თბილისში ფეხით სეირნობას. რა ადგილებს ნახულობენ ტურისტები? ძველ თბილისში ნახულობენ აბანოთუბანს, მეიდანს, სეირნობენ შარდენისა და ბამბის რიგის ქუჩებზე. ნახულობენ სიონის ეკლესიას, სუვენირების სალონს, შედიან ხალიჩების მაღაზიაში. შემდეგ მიდიან ვახტანგ გორგასლის ძეგლთან და ისვენებენ იქვე, მეტეხის ეკლესიის ეზოში. მერე ფეხით ადიან ნარიყალას ციხეზე, სეირნობენ ბოტანიკურ ბაღში. სადილობენ იქვე, ქართულ რესტორანში და გემრიელად მიირთმევენ ქართულ ტრადიციულ კერძებს. რა კარგია. მომწონს ასეთი გეგმა. გვინდა თქვენთან ერთად დროის გატარება. რამდენი ხნით ადრე დაგირეკოთ? თბილისში როდის იქნება თქვენი სტუმარი? მაისის დასაწყისში. დარეკეთ აპრილის ბოლოს და ზუსტ დროზე შევთანხმდეთ. კი ბატონო, დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციისთვის. შევთანხმდით. გმადლობთ ზარისთვის.